საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია და მუნიციპალური განვითარების ფონდი წნორში ახალ ინფრასტრუქტურულ პროექტს იწყებს. მოსახლეობის 100% 24 საათიან წყალმომარაგებას მიიღებს და ახალი ცენტრალური წყალსადენი სისტემით ისარგებლებს. პროექტის ღირებულება 8 მილიონ ლარზე მეტია, რომელიც ევროპის საინვესტიციო ბანკის და ევროკავშირის მიერ ფინანსდება. ჩვენს რეგიონში განსაკუთრებული პრობლემები იყო წყალმომარაგებასთან დაკავშირებით და სწორედ მთავრობის მხრიდან არა მარტო წნორში, ზოგადად რეგიონის მასშტაბით 40 მილიონი ლარი არის გამოყოფილი იმისთვის, რომ ესე დიდ ქალაქებს წყლის პრობლემა მთლიანად მოუგვარდეთ. გაკეთდება ახალი ტუმბოები, დამონტაჟდება ჭაბურღილები, დამონტაჟდება რეზერვუარი და აქედან იქნება კიდე ახალი მთელი სისტემა მთელი ქალაქის მასშტაბით. დღეს დავიწყეთ 8 მილიონიანი პროექტი, რომელიც გაგრძელდება დაახლოებით 22 თვე, რის შედეგადაც წნორის მოსახლეობა 100%-ით მიიღებს 24 საათიან წყალმომარაგებას. სამედიო კომპანია ამაზე არ გაჩერდება და წელსვე 2014 წელს კომპანიამ უნდა დაიწყოს კიდე 28 ქალაქში წყალმომარაგების რეაბილიტაცია.